David, cât pierul este omorât, este aris Gheorghe Shermadini, romat, udi de sariare băs mi-așteptă da, cartul de albotis, de europul de albotis, istoria și șevida izgătă. Espanetis campionatul sorietas odzi odzdeartit levis sezonis sau cât somo temașe MVP, da este aris martlat că de atât de mult de sariare bă tu gauit valisete, timas rogor romel albotis, rogor vasculat nou povebi a tăi este tuli, mi tundat stava să celot arui de sabonisida. Ai ucoi triumfatorit rangși, Espanetis campionatis MVP rangși, guerteba Espaneti dan Gheorghe Shermadini, romat. Minda tidisi am avut miulot să mas estarmateba da ucoe usuro momovali ganajubebi mi-am din are sezon și mi-am dorit alian mare play-off fiți cred. Gheorghe moge salmebi gilot sau aiam dit estarmatebas da modi pildă pe sahmez de gada volde pildă cât cost dagi som sezonul solobisas rodis mihutitrom șeiz leboda MVP titulul de seriozul e picri an tundat sezonul țin tu condat ai ST Patara picri da, ce ana picri ai strom, gahte bodit sezonul sau cât să mă temeși. Gamangevat, mă gândesc Didi Madluba. Tia, haunii și-au luat Zalienka în sezonul Konda, Marsa Zalienka a gătuit Tamaș, Edi Gungma, Tamaș, Idan Tamaș, am gătuit Konda, Omat Evdit, dar a gătuit Konda, Es Molodini, Es Gansdas, Oelas Gaguic, Taro, Maximis Șansiro, Celisie mi-a bigat cu Tari Kauri. Tai, nu am arătat, Es Otsneba, Piradat, Amihtau, Es Es mișnăvani gildu ასე tkva tagel sakhshi mak chem gordit mides. Da ratkma unda gilotsav tel sakartvelos ulotsav martlats vai sasauli sasau rogorc aghnisnet iset motamasheebs auks es gildo es tasi aghebuli ro martlats legendebs da chemi sakhelits chaitsena am didemul calul burtelebtan ertat. Când aghnisnet rom 26 mai ყველა ქართველისთვის დანიშნულოვანი დღეს მოიპოვეთ ეს ჯილდო და ის იყო თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი აი ამაზეც რომ გითხრათ. დიახ, რა თქმა უნდა, მართლა ძალიან ისე დღეს დაემთხვა 26 მაის ჩვენ დამოუკიდებლობის დღეს. ესე მოხდა აქაც რომ ეს სურპრიზად გააკეთეს, რომ ეს თასი უნდა გადმოეცათ. სადღაც მთის წელში რა აქ ეს ტენერიფეზე არის ერთ-ერთი ძალიან მაღალი მთა ასე თქვა მთელ ესპანეთში და იქ ავედით ორი მოთამაშე მე და მარსელინიო ხუერტასი და ეს წარმომადგენლები ჩვენი გუნდიდან პრესამსახურიდან აცერებს წარმომადგენლები ვინც ნახა ეს ვიდეო აი მართლაც ძალიან სასიამოვნო დღე გამოვიდა და სასიამოვნო ასე თქვა რა. Gheorghe, ახსენეთ ან მარსელინიო, ახსენეთ თონის თასის გადმოცემის პროცესი, რომელთა თაზე როდესაც გადმოქცეს MVP-ს ჯილდო, ინდივიდუალური ჯილდო არის MVP, მაგრამ რა თქმა უნდა თანაგუნდელების გარეშე შეუძლებელია რომ კალათბურთელმა წარმატებას მიაღწიოს, რამდენად დაგეხმარნენ წლევანდელ სეზონში ჩვენი თანაგუნდელები აი ამ წარმატების მიღწევაში და რა თქმა უნდა პირველ რიგში მარსელინიო, რომელიც ჩვენი პირველი ასე ვთქვათ ასისტერია, ის გაძლევს ძირითადად პასებს. რა თქმა უნდა, ხელი შეწყობა იყო აქ მთავარი რა. ძალიან ბევრი გუნდში მეთამაშია, მაგრამ წესო სეზონს ვატარებ, ესეთი არსადა მქონია, რა თქმა უნდა, დაწყებული ჩვენი სამწვნელო შტაბიდან, მოთამაშეებიდან ძალიან კარგი მოთამაშე იყო დაწყებული აქ მარსელინიოდან. ყველამ ძალიან კარგად იცის, რა სტილის მოთამაშიც არის, როგორ თამაშობს და უკვე 38 წლის არ, მაგრამ ესპანეთის სიმბოლო პირველ ხუთეულში მოხვდა ჩემთან ერთად. და უფრო ეს თავის გადაცემით არის ცნობილი და რა თქმა უნდა არ მინდა თავიდან უნდა დამეწყო მე ამის საუბარი ჩვენი გულშემატკივრის, რა თქმა უნდა რომ ესე გვერდში დამიდგა და ეს გამოკითხვა გულშემატკივრის გამოკითხვა მოვიგეთ რა, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვან და ძლიერ კალათბურთელებს მოუგეთ ეს გამოკითხვა, როცა იყო ჩატარდა ეს გულშემატკივრის გამოკითხვა და თქვენი ტელევიზიის საშუალებით, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ მადლობას გადავხდი თითოეულ მათგანს, რომ ესე ძალიან გვერდზე დამიდგნენ, პირადად თქვენ ტელევიზიას ძალიან გვერდში იმედგა გამოკითხვის პერიოდში და კიდევ ერთხელ მიულოცავ ამ საქართველოს ამ ძალიან მაგარ ჯილდოს და განსაკუთრებით კიდე ბატონ ჯამლეს, იმიტომ მე და ბატონ ჯამლეთმა ეს პერიოდი ერთად გამოვიარეთ. რა თქმა უნდა, ქონდა ძალიან დიდი მიღწევებიც, არა მიღწევებიც ასე ვთქვათ, მაგრამ დღეს ჩვენ გახარებულები ვართ, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი თასი მოვიგეთ, აი აგერა მაქვს, აი შემიძლია ტელევიზიით გაჩვენოთ კიდე. ძალიან შთამბეჭდავად გამოიყურება და იმედია, როცა ჩამოხვალთ ტაიმაუტის სტუდიაშიც აი ამ თასით გვეწვევით, იმიტომ რომ მე რაღაცა დიდი სიამოვნებით გადავიღებ აი ამ პრესთან ერთად ფოტოს. გიორგი, თქვენ ქართველი გულშემატკივრები ახსენეთ და რამდენად გეძნენ გვერდით ტენერიფეს გულშემატკივრები და მათგანაც იყო თუ არა ხარდაჭერა, იგივე ქუჩაში გასვლის დროს გდნობდით თუ არა მათ ხარდაჭერას და იგივე ხმის მიცემის დროს რამდენად. არა, კი, რა თქმა უნდა, ძალიან. Dia, ძალიან, ძალიან, აქ ტენერიფედანაც. კაი ამბავი ის იყო, აქ ესპანეთში 7 წელია უკვე თამაშობდა. რამოდენიმე გუნდი გამოვიცვალე რა და სადაც ძალიან ბევრი ქალაქში რო ვითამაშე, ასე ვთქვა, ძალიან ბევრი მეგობარი მყავს და იგივე ქართველებიც აქ ესპანეთში და ძალიან ბევრი ხმა მოდიოდა რა იმათგანაც. აქ თვითონ აქ ტენერიფედანაც ძალიან, ძალიან ბევრი, ძალიან, ძალიან ბევრს წერდნენ. Da, problema ეს იყო, ხმის მიცემა რო დაიწყო, ჩვენ საქართველოს ეს ტვიტერი არ ქონდა რა და აი რო დაიწყო, აი ცოტა იქ იყო პრობლემა, აუხსენეთ მე ჩვენ მეგობრებს ეს ტვიტერები გააკეთეს, რომ ხმა მოეცა ჩემთვის და რავი, აი ძალიან დიდი მადლობა რომ პირადად მე ჩემი ოჯახით და რავი, რომ ჩამოვალთ კიდე ტელევიზიაში გესტუმრები და იქიდანაც ძალიან დიდ მადლობას გადავხდი აი ამ გვერდში დგომისთვის. გიორგი, ამ ტიტულის მოპოვების შემდეგ არ არის გამორიცხული გაჩნდეს ინტერესი სხვა გუნდებიდან, ჯერ რა თქმა უნდა ამაზე ნაადრევია ლაპარაკი, მაგრამ თქვენ როგორ ელოდებით, როგორ გამითარდეთ, შეიძლება მოვლენები თუ შეგიძლია თქვათ, რომ ტენერიფე თქვენი გუნდია, თქვენი გუნდი იპოვეთ და შეიძლება არც იფიქროთ მისი დატოვება? რა თქმა უნდა, ძალიან კაი გუნდია, ორწლიანი ხელშეკრულება კიდევ მაქვს ამ გუნდთან. მაგრამ რა ვიცი, როგორც თქვით, ჯერჯერობით ნამდვილად ადრია რამეზე ფიქრი, სალამ არ დამთავრდება ახლა ევროლიგის ფაინალ ფორია, დღეს იწყება, სალამ არ დამთავრდება ევროლიგა, სალამ არ დამთავრდება ეს ჩემპიონატები, ალბათ გადასვლაზე რაღაც წინადადებებზე საუბარი ჯერჯერობით ადრევია. კარგი, და ბოლოს შეკითხვას დაგისვამთ, არ შეიძლება არ კითხოთ მოახლოებული პლეიოფის შესახებ, ესპანეთის ჩემპიონატის პლეიოფ მაკედონიაში. თქვენი პირველი მეტოქეა ბურგოსი, სადაც თამაშობს მაკფადენი, საქართველოს ნაკრების წევრი, გუნდი, რომელმაც ხათაშორის ჩემპიონთა ლიგაზე გაუსრო ტენერიფეს და ჩემპიონთა ლიგა საერთოდ მოიგო და მე მგონი რევანში ძრო დადგა. რას ფიქრობთ აი ამ დაპირისპირებაზე, საპლეიოფო დაპირისპირებაზე და საერთოდ გუნდი რამდენად შორს წასვლას გეგმავს პლეიოფში? კი. ნამდვილად ახლა სამშაბათს ვიწყებთ პირველი თამაში გვაქვს ბურგოსთან. და როგორც აქ გუნდი აღნიშნავს და ჩვენი გუნდის პრესამსახური აღნიშნავს, წესო სეზონი ჩავატარეთ ჩვენ, მესამე ადგილზე დავამთავრეთ რეგულარული სეზონი. ესეთი სეზონი არ ქონია ბოლო 20 წლის განმავლობაში ამ გუნდს. ხო და იმას იძახია, რომ ჩვენ უკეთესი გუნდი ვართ, ასე ვთქვათ, ბურგოსზე და დიდი შანსი გვაქვს, რომ ბურგოს მოუგოთ, მაგრამ ეს პლეიოფებია, არავინ არ იცის, მარტო ორი მოგებაა და იმედია, რომ ჩვენი მაკფადენი კი თამაშობს, მაგრამ იმედია, რომ ამ რაუნდში ჩვენ მოვიგებთ და გავოთ ნახევარფინალში. ხო, მით უმეტეს თქვენ რეგულარულში ორივე თამაში მოუგეთ და ჩემპიონთა ლიგაზე მოგებები გაიყავით. ანუ 4 მატჩში 3 ერთთან არის შეფარდება თქვენ სასარგებლო და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მაქსიმალურად შორს დახვათ პლეიოფში. კი გვინდა დროზე შემოხვიდეთ თბილისში, მაგრამ ჯერ ჯობია მაქსიმალურად შორს დახვიდეთ პლეიოფში და შემდეგ უკვე აუცილებლად გიმასპინძლებთ აი ამ სტუდიაში. კიდევ ერთხელ გილოცავთ გიორგი, აი ამ წარმატებას. გიორგი შერმადინი იერთებოდა ტაიმაუტში. დიდი მადლობა მას ამისთვის.